მოგესალმებით, თვითონ მეგობრებო, ეს არის ჩვენი 7 დღიანი Facebook Live Challenge, Facebook Live-ების 7 დღიანი სერია და დღეს არის მე-6 დღე ამ Facebook Live-ების, სადაც ჩვენ მუშაობთ ერთად, სამუშაო ფურცლიდან სტრესულ ფიქრებზე. და მე თქვენთან ერთად მუშაობ. დღეს ცოტათი უფრო ადრე გეგმავდი Facebook Live ჩართვას, მაგრამ ეხლა გერთვებით. დღეს ძალიან საინტერესო დღე გქონდა ჩემს ონლაინ პროგრამაში, რომელსაც ქვია საკუთარ თავთან ჰარმონიაში. ამ ონლაინ პროგრამის მონაწილეებთან მქონდა შეხვედრა, მქონდა პირველი თვის შეჯამება და ნუ ვერ აგიხსნათ, ისეთი საოცარი ემოციები იყო, ძალიან ღრმა მუშაობა, ძალიან ღრმა გათავისუფლება, ისეთი სტრესული ფიქრებისგან, შეხედულებებისგან, ისის მთელი ცხოვრება გვჯერა და არ ვიცი, საოცარი იყო, ესეთი სასიამოვნო დაღლილ დამუხტული ვარ, მაგრამ რა თქმა უნდა, მაქვს ენერგია, რომ თქვენთან, ასე ვთქვათ, თქვენ ჩაგერთოთ და თქვენს გაგიზიაროთ ის რაც ვფიქრობ, რომ ძალიან ღირებული არის, ძალიან მნიშვნელოვანი არის და რა ძალიან გვეხმარება, რომ უფრო ბედნიერი და უფრო თავისუფალი მშვიდი ცხოვრება გქონდეს. დღეს, როგორც უკვე ვთქვი, არის მე-6 დღე და პრინციპში სამუშაო ფურცელზე მუშაობა, ასე ვთქვათ, დასასრულს უახლოვდება, მიწურულში ვართ, ასე ვთქვათ. და პირველ რიგში გეტყვით სამუშაო ფურცელი. ამ სამუშაო ფურცელს გულისხმობ, შევატრიალებ ეკრანსო, კარგად დაინახოთ და აღიქვათ. ხო, ეს სამუშაო ფურცელი, რომელიც არის ბაირონ კეითის ძალიან საინტერესო სამუშაო ფურცელი. წამეთ ცოტა გავანათო ეკრანი არ ჩანს კარგად. ხო, და ამ სამუშაო ფურცლის დახმარებით შესაძლებელი არის, რომ ვიმუშაოთ ბრაზზე, წყენაზე, იმედგაცრუებაზე, გულის ტკივილზე და გავთავისუფლდეთ, ვიპოვოთ ის სიმართლე, რომელიც გაგვათავისუფლებს, ვიპოვოთ ის ძალა, შინაგანი ძალა, რომელიც ძალიან დიდ თავისუფლებას, ბედნიერებას მოგვანიჭებს, ისე რომ ეს სხვა ადამიანებისგან არ ვითხოვოთ, არამედ საკუთარ თავში ვიპოვოთ, საკუთარ თავში მივუძებნოთ ის, რასაც ყოველთვის ვეძებთ ხოლმე გარეთ, სხვა ადამიანებში, სხვადასხვა მოვლენებში და ასე ვთქვათ, ეს ძალა დავიბრუნოთ და უფრო ბედნიერად ვიცხოვროთ. ჩემი სამუშაო ფურცელი გეცოდინებათ ალბათ, ვინც ესწრებით, მაინტერესებს, ანუ ვინც ახლა ხართ, მომწერეთ ვინ ხართ ჩართულები, რომელი ქვეყნიდან გვესწრებით და ეს არის თქვენი პირველი ჩართვა თუ ამ 7 დღიანი Facebook Live-ების სერიაში, ასე ვთქვათ, იღებდით მონაწილეობას, მომწერეთ ჩატში, რომ ვნახო. თუ ხართ, ასე ვთქვათ, უფრო ახალი მონაწილეები, ახალი მსმენელები, თუ ამ დღების განმავლობაში თვალყურს მადევნებდით და გეცოდინებათ, ანუ თუ მადევნებდით, რომელ სამუშაო ფურცელზე მუშაობთ, რა სტრესულ სიტუაციაზე. სამ თქვენ დაწერთ, მე ვიტყვი, რომ ასე ვთქვათ, Facebook Live-ების თვის დემონსტრაციისთვის, ასე ვთქვათ, ავარჩია ესეთი სიტუაცია, სადაც ანუ სტრესი გამოიწვია ჩემთვის და გაღიზიანება ერთ-ერთ ჩემს საყვარელ კაფეში, რომელსაც ხშირად ვსტუმრობ, მიტანმა, რომელიც ოდესაც შევედი, ცოტა უხეშად მომესალმა და უხეშად ვკითხა, რას შევუკვეთავდი და ცოტა შორის, ანუ სადაც ახლა ვარ და Facebook Live-ებს ვატარებ, არ ვიცი თუ ესმით ეს სამუშაო საკითხი, ისე თბილად და თავაზიანად მემსახურებიან. ზოგადად ან ძალიან კარგი სერვისი აქვს, მაგრამ მაინც ისე ძალიან მეცინება ხოლმე, რომ საინტერესო არის მათი მხრიდან, ალბათ თუ ესმით, ესეთი ძალიან საყვარელი იქნება, ალბათ აპლოფის გვერდიდან მოსმენა და გათვალისწინება, არ ვიცი. ნუ მე შევატყვე, რომ ძალიან, ასე ვთქვათ, კარგად და თბილად და ყურადღებით მემსახურებიან და არ ვიცი, არ გამოვრიცხავ, შეიძლება ეს Facebook Live-ების, ასე ვთქვათ, შედეგიც იყოს რაღაც კუთხით გვერდიდან მოსმენილი. ხო, და ანუ ჩემი სიტუაცია, სტრესული სიტუაცია ამ, ასე ვთქვათ, შემთხვევამ გამოიწვია, სადაც მე ვფიქრობდი, რომ ანუ ზოგადად ესეთი შეხედულება მაქვს, რომ კაფეებში, რესტორნებში,
სხვადასხვა, ასე ვთქვათ, დაწესებულებებში, თუნდაც მაღაზიებში, ყოველთვის ვაქცევ ყურადღებას, როგორ გვემსახურებიან ამდენად თბილები, ყურადღებიანები არიან და როდესაც ასეთ შემთხვევებს არ ხვდები ხოლმე, განსაკუთრებით საქართველოში, იმ კარგ სერვისს, ცოტათი რაღაცნაირად, წინს, ცოტათი რაღაცნაირად მაღიზიანებს და ყოველთვის ამ რეალობას ჩემი ფიქრი, ასე ვთქვათ, სტრესული ფიქრი ებრძვის ხოლმე, რომ ეს სხვანაირად უნდა იყოს, უფრო თბილები უნდა იყვნენ, უფრო მეც უნდა გვიღიმოდნენ, სხვანაირები, ასე ვთქვათ, უფრო მეგობრულები უნდა იყვნენ და როდესაც რეალობა არის ხოლმე სხვა, ალბათ თქვენც გექნებათ გამოცდილი, განსაკუთრებით საქართველოში. ამ შემთხვევაში შეიძლება ამან სტრესი გამოიწვიოს და მე ესეთი სიტუაცია ავარჩიე ზუსტად სამუშაოდ და ასე ვთქვათ, ესეთი სახის დემონსტრაციის ჩასატარება. რა თქმა უნდა, შესაძლებელია უფრო ღრმა ფიქრებზე მუშაობა, თუმცა ეს უკვე Facebook Live-ის გარეთ, თუნდაც ინდივიდუალურ სესიებზე და ასე ვთქვათ, თუნდაც პროგრამებში, რომელსაც ქართველებს თავაზობ, ძალიან საინტერესო პროგრამა საკუთარ თავთან ჰარმონიაში და შეგვიძლია, რომ აი ამ სამუშაო ფურცლის დახმარებით ვიმუშაოთ ჩვენ საყვარელ ადამიანზე, დედაზე, მამაზე, მეუღლეზე, შეყვარებულზე, დაზე, ძმაზე, მეგობარზე, უფროსზე, თანამშრომელზე და ასე შემდეგ და გავთავისუფლოთ იმ წყანებისგან, იმ ბრაზისგან, გულის ტკივილისგან, იმედგაცრუებისგან, რაც შეიძლება მათ უკავშირდებოდეთ. ხო, დღევანდელ ნაწილს რაც შეეხება, დღეს ცოტა მოკლედ ლაივ ჩართვა იქნება, სხვა ლაივ ჩართვებთან შედარებით. ესე იგი, პირველი 3 პუნქტი, ვინც თვალს ადევნებდით, უკვე გამოვიკვლიეთ ჩვენ, ანუ 3 სტრესული ფიქრი და შემდეგ გადავდივართ, ასე ვთქვათ, მეოთხე სტრესულ ფიქრზე. ეს ჩანაწერები შეგიძლიათ იხილოთ იმ გვერდზე, პრინციპში აქაც გამოვაქვეყნებ ერთი წამით. დავწერო ადვილად შეხვიდეთ და ადვილად მოძებნოთ. ახლა დავაკოპირებ ჩეტში ამ ვებ გვერდს, ამ ლინკს, სადაც შეგიძლიათ რომ შეხვიდეთ და სხვა დანარჩენ ჩანაწერებს მოусმინოთ, უყუროთ. ჩემთან ერთად შეავსოთ მეორე ლაივ ჩართვის, ასე ვთქვათ, ჩანაწერში, როგორ შევავსოთ სამუშაო ფურცელი და თუნდაც დამოუკიდებლადაც როგორ ვიმუშაოთ. და ესე იგი, პირველი 3 ფიქრი, სტრესული ფიქრი გამოვიკვლიეთ. და ეხლა გადავდივართ მეოთხე ფიქრზე, სამუშაო ფურცელი შეგიძლიათ ამ გვერდზე ნახოთ და გადმოტვირთოთ. და ძირითად შემთხვევაში, როდესაც ბაირონ ჰეითის სამუშაოთი ვმუშაობთ, ხო? აი მე დავკვირვები ვარ ჩემ თავზე, როცა ვმუშაობ, ჩემს კლიენტებთან როცა ვმუშაობ და ღრმად როდესაც ვიკვლევთ ფიქრებს, ისე ხდება, რომ აი დავუშვით მესამეზე მეოთხე პუნქტზე რომ გადავალთ ხოლმე. რაღაცნაირად ის ფიქრები, რის ადრე გჯეროდა და სტრესი იწვევდა, ძალას კარგავს და პირდაპირ ვაბრუნებთ ხოლმე. ამ შემთხვევაში მეც რომ უყურებდი მეოთხე პუნქტს, უკვე ანუ არც ერთი ფიქრის აღარ მჯერა. როდესაც ამ სამუშაო ფურცელს ვავსებდი, თითოეულის მჯეროდა და აი მართლა მთელი გულით მეგონა რომ ასე ვთქვათ, ის უფრო მიმტანი უფრო მეგობრული უნდა ყოფილიყო, უფრო მეტად უნდა დავშვით გაეღიმა, ესეთი ყოფილიყო, გახსნილი, მაგრამ ეხლა საერთოდ აღარ მჯერა ამ ფიქრების და რაღაცნაირად ძალიან თავისუფლად გრძნობ თავს და ანუ ვიცი რომ სხვა შემთხვევაში, სხვა დროს თუ მსგავს სიტუაცია იქნება, ეს სტრესი უკვე ჩემს ცხოვრებაში აღარ გამოიწვევს, არც არანაირი რეაქცია არ მექნება. ანუ ასე ვთქვათ, როდესაც ვიკვლევთ ფიქრებს, სტრესულ ფიქრებს, შემდეგ ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ მსგავს სიტუაციაში რაც გვაღიზიანებდა, რაც ნერვებს გვიშლიდა, რაც გვაბრაზებდა, რაც იმედს გვიცრუებდა, ეს ძალას კარგავს და აღარ გვაქვს იგივენაირი რეაქცია. თუ გწყინდა ადრე, შეიძლება შემდეგ გვეცინებოდეს კიდევაც, ან თუ ძალიან ბრაზდებოდით, გამოდიოდით მდგომარეობიდან, შეიძლება უბრალოდ გაგვეღიმოს, ან ვიფიქროთ, რომ უი, რა საინტერესო სიტუაცია, ნეტა ეს სიტუაცია რას ფავაზობს და რას მასწავლის. ანუ ჩემ შემთხვევაში მეოთხე პუნქტი, რომელიც ასე ჟღერს, რომ ამ სიტუაციაში ბედნიერი რომ იყო, რა გჭირდება, მან რომ იფიქროს, გააკეთოს, თქვას ან იგრძნოს. ანუ, როდესაც
ჩვენ ბედნიერების პასუხისგებლობას სხვა ადამიანებს, ჩვენს ბედნიერებაზე პასუხისგებლობას სხვა ადამიანებს ვანიჭებთ, ესე დროს ასე ვთქვათ, მოთხოვნები გვაქვს ხოლმე სხვების მიმართ, როგორები უნდა იყვნენ, რა უნდა გააკეთონ მათ, რომ ჩვენ ვიყოთ ბედნიერები და შეიძლება აღმოაჩინოთ, რომ დღეში, არ ვიცი, ძალიან ბევრი ადამიანის მიმართ გვაქვს ასეთი მოთხოვნები, რომ მათ უნდა გაგვაბედნიერონ, მათ უნდა ისეთი რამ უნდა გააკეთონ, რომ ჩვენ კმაყოფილები ვიყოთ და თითქოს უგარეთ ვიყურებით, გარეთ ვეძებთ ჩვენს კმაყოფილებას, ბედნიერებას, შვიდეს კარგ ხასიათს და ასე შემდეგ. მაგრამ ამაო არის ეს, რადგანაც ამ დროს ძალიან დიდ ძალას ვკარგავთ და ჩვენს თავთანაც ასე ვთქვათ, კავშირიც კი გვეკარგება. ჩემ შემთხვევაში მეოთხე პუნქტში მეწერა, რომ მე მჭირდება, რომ ის ძალიან თბილად მომესალმოს, მე მჭირდება, რომ მან მითხრას, რომ ძალიან გაუხარდა ჩემი დანახვა. როდესაც ამ ფიქრებს წერდი, მართლა მჯეროდა, რომ ესე უნდა ყოფილიყო, მაგრამ ეხლა როდესაც ვკითხულობ, საერთოდ აღარ მჯერა, აღარანაირი ძალა აღარ აქვს ამ ფიქრებს, სტრესული აღარ არის, ამიტომ მე პირდაპირ შევაბრუნებ საპირისპიროდ და თითო შემთხვევაში ვიტყვის სამ მაგალითს, რატომ არის ეს მართალი. როდესაც სამუშაო ფურცლიდან ეს ფიქრები დაკარგავს ძალას, შეგვიძლია პირდაპირ შევაბრუნოთ ხოლმე და ასე ვთქვათ, აღარ გამოვიკვლიოთ თუ აღარ გვჯერა ჩვენ ამ ფიქრების. ჩემ შემთხვევაში, მე არ მჭირდება, რომ ის ძალიან თბილად მომესალმოს, თქვენ შეგიძლიათ დაბრუნდეთ თქვენი ცხოვრებიდან ისეთ მომენტში, როდესაც გინდოდათ, რომ ვიღაცა ძალიან თბილად მოგსალმებოდათ და ნახოთ, რატომ არის მართალი, რომ ჩვენ ამ დროს სინამდვილეში არ გვჭირდება, რომ ძალიან თბილად მოგვესალმონ. ჩემ შემთხვევაში ეს მართალი არის იმიტომ რომ მე არ მჭირდება რომ ძალიან თბილად მომესალმოს ეს მართალია, იმიტომ რომ ხო, არ მჭირდება რეალურად, შემიძლია ისედაც ბედნიერი ვიყო, ისედაც რაღაცნაირი თავისუფალი ლაღი ვიყო, იმის საჭიროების გარეშე რომ დავუშვათ იმ კაფეში მიმტანი თბილად მომესალმოს, ან სხვა ადამიანი თბილად მომესალმოს, მე შემიძლია თბილად მიმესალმოს სხვებს და ამისგან მივიღო დიდი სიამოვნება და ასე ვთქვათ, მე თვითონ გავაკეთო ჩემი მხრიდან. კიდევ რატომ არის მართალი, რომ მე არ მჭირდება, რომ ის ძალიან თბილად მომესალმოს. რაღაცნაირი ის არის, რატომ დავგვჭირდებოდეს, რომ ვიღაც თბილად მოგვესალმოს, თითქოს ესე დროს რაღაცას ვითხოვთ სხვების მხრიდან კეთილგანწყობას თუ რაღაცნაირ მეგობრულობას თუ თბილ ურთიერთობას, თქოს გავალდებულებთ სხვებს, რომ თუ იმ მომენტში თბილად არ გვესალმებიან, არა თბილად უნდა მოგვესალმონ. თინ როგორ არ დაიყანა დღეს, ნათიაც ესწრებოდა ჩვენს შეხვედრას, ნათიაც ჩემს პროგრამაში არის. და არ ვიცი, რაღაც სასიამოვნო დაღლას ვგრძნობ დღეს, არ ვიცი, დილის 10 საათი 11-ის ნახევრიდან, მე მგონი 7-8-მდე მუშაობდი, ასე ვთქვათ, ძალიან ინტენსიურად, ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, სამუშაო ფურცელი გავარჩიეთ, მაგრამ არ ვიცი, ალბათ იმიტომ არ ვიღნები, რომ ძალიან მიყვარს ჩემი საქმე და ამის გაზიარება, ამის გაცემა, რაც ჩემს ცხოვრებაში ძალიან მეხმარება, ძალიან მიყვარს, რომ ამას სხვა ადამიანებსაც უზიარებ ხოლმე და მჯერა, რომ თუ ჩემთან მუშაობს და თუ ჩემთან ეფექტური არის, შეიძლება სხვა ადამიანებსაც დაეხმაროთ, ვისაც ეს სჭირდება და ყოველთვის დიდი სიხარული არის ამის გაზიარება და ასე ვთქვათ, დახმარება სხვა ადამიანების. ხო, კიდევ რატომ არის მართალი, რომ მე არ მჭირდება, რომ ძალიან თბილად მომესალმოს. მე არ მჭირდება, რომ ძალიან თბილად მომესალმოს. მე არ მჭირდება, რომ ძალიან თბილად მომესალმოს. ორი ვიტყვი. ხო, მე არ მჭირდება, რომ ძალიან თბილად მომესალმოს იმისთვის, რომ სხვა ადამიანებთან მე თვითონ ვიყო თბილი და კეთილგანწყობია. ხო, არის რომ თუ ვიღაც თბილად მოგვესალმება, ჩვენ შეიძლება თბილები გავხდეთ, ან მოგვეწონოს ეს ადამიანი, თუ არ გვესალმება თბილად, შეიძლება აღარ მოგვეწონოს. ანუ თითქოს მათ ქცევაზე არის დამოკიდებული სიტყვაზე ჩვენ რამდენად თბილები ან კარგები ვიქნებით მათთან მიმართებით და სინამდვილეში პრინციპში უკეთესი არის ალბათ, რომ ამან ჩვენზე გავლენა
არავინ არ მოახდინოს და ჩვენ ისედაც თბილები ვიყოთ თუ ეს გვინდა და არ ვიყოთ დამოკიდებულები სხვების მხრიდან, სხვების კეთილგანწყობის გამომჟღავნებაზე და ასე ვთქვათ გამოჩენაზე და მე არ მჭირდება რომ ძალიან თბილად მომესალმოს იმისთვის რომ მე თვითონ მივესალმო თბილად და იმისთვის რომ მე თვითონ ვიყო მის მიმართ კეთილგანწყობილი, ასე ვთქვათ უპირობოდ და არ მჭირდებოდეს სხვების მხრიდან, ასე ვთქვათ, რაიმე პირობა რომ მეც კეთილგანწყობილი გავხდე, რადგანაც ეს ჩვენში არის, ჩვენს ბუნებაში არის, ვიყოთ კეთილგანწყობილები და ვიყოთ რაღაცნაირი გახსნილები, ვიყვარდეს სხვა ადამიანები და ვფიქრობ რომ ძალიან კარგია თუ ამისთვის მათი მხრიდან არაფერს არ ვითხოვთ და ისედაც შეგვიძლია რომ ეს გავაკეთოთ, ამ შემთხვევაში ეს იქნება ჩემი სამი შებრუნება და მეორე ფიქრიც რომელიც მიწერია ამასაც არ ვიკლო, რადგანაც უკვე ზალა აქვს ფიქრობ დაკარგული ამ ფიქრს და ამას პირდაპირ შევაბრუნებ, რომ ფიქრი ესე ჟღას რომ მე მჭირდება რომ მან მითხრას რომ ძალიან გაუხარდა ჩემი დანახვა და მე არ მჭირდება რომ მან მითხრას რომ მას ძალიან გაუხარდა ჩემი დანახვა, მას პირდაპირ შევაბრუნებ საპირისპიროდ. ხო, არ მჭირდება, იმიტომ რომ რეალურად არ მჭირდება, ანუ არანაირი საჭიროებას არ გვგრძნობ და როცა მჯერა რომ მე მჭირდება ამ შემთხვევაში, ან როცა გვჯერა რომ ჩვენ გვჭირდება რომ ვიღაცამ გითხრას როგორ გაუხარდა ჩვენი დანახვა, სადღაც მაინც ეს მართალი არ არის, რადგანაც ამ დროს ვეძებთ რაღაცნაირი კეთილგანწყობას, სითბოს, სიყვარულს სხვების მხრიდან და აი მათ ამ კეთილგანწყობაზე ხვდებით ხოლმე დამოკიდებულები, რომ გარეთ ვეძებთ, რომ კარგი ვარ, მე უხარიათ ჩემი დანახვა, თუ არ უხარიათ, ესე იგი მე კარგი არ ვარ და ესე იგი მე სასურველი არ ვარ იმ გარემოსთვის და ასე შემდეგ. ეს არის მხოლოდ ჩვენი ფიქრები და ჩვენი მცდელობა, რომ გარეთ ვეძებოთ ღირებულების და მნიშვნელოვნობის განცდა, მაგრამ ეს ყოველთვის შეგვიძლია რომ საკუთარ თავს მივანიჭოთ და მივიცოთ იმის საჭიროების გარეშე რომ სხვა ადამიანებმა მოგვცეს და სხვა ადამიანებმა აიღონ ამაზე ასე ვთქვათ პასუხისგებლობა, რაც მათი პასუხისგებლობა არ არის და ჩვენი პასუხისგებლობა არის. ამიტომ ამასაც პირდაპირ შევაბრუნებდი და ვიტყოდი რომ სინამდვილეში როცა მე მჯეროდა რომ მე მჭირდებოდა, სინამდვილეში არ მჭირდება და ამ დროს ჩემს თავს ვატყობ თუ მჯერა რომ მე მჭირდება. ხო, პრინციპში ანუ ესეთი შებრუნება მომდის ამ შემთხვევაში. კარგით, მეხუთე პუნქტზე როდესაც გადავდივართ, სადაც ვახასიათებთ იმ ადამიანს, რომ რას ვფიქრობთ მოცემულ მომენტში ამ ადამიანზე, სამუშაო ფურცელი ასეთი არის. ამ შემთხვევაშიც მეხუთე პუნქტზე როდესაც ვმუშაობ, ამასაც პირდაპირ ვაბრუნებ, ან საკუთარი თავისკენ, ან საპირისპიროდ, ამ შემთხვევაში საკუთარი, ან საპირისპიროდ შევაბრუნებ და რაც თავარი, როდესაც სამუშაო ფურცელს ვავსებთ და მეხუთე პუნქტზე ვარ, ძალიან მნიშვნელოვანია აქ დავივიწყოთ, რომ კარგები ვარ, ცდილობიანები ვარ და ასე შემდეგ და უბრალოდ ასეც ვფიქრობ პირდაპირ დავწეროთ და ჩემ შემთხვევაში მიწერია რომ ის არის უხეში, უზრდელი, არის ის კლიენტებთან მომსახურეობა, ამპარტავანი, გულგრილი, არასასიამოვნო, არა მეგობრული. და ამ ყოფერს ახლა მე საპირისპიროდ შევაბრუნებ და ვნახავ, იქნებ საპირისპირო უფრო მეტად მართალი იყოს და იქნებ მე შევცდიე, იქნებ მე დავინახე ეს სხვა ადამიანში და მე ასე ვთქვათ, ჩვენ ვაბრალებთ ხოლმე რომ ისინი ასეთები არიან, როცა ისინი არ არიან ასეთები. ამ შემთხვევაში ის არ არის უხეში, რადგან ან ის თბილი არის, თუმცა საკმაოდ რთულია ეს დავინახოთ, როდესაც ადამიანი თბილი არ არის, მაგრამ მაინც შევეცდები, რომ ის არის თბილი. ის თბილი არის, მან კეთილგანწყობა რეალურად მართლა გამოიჩინა, რადგანაც მომესალმა და მკითხა რა შეუკვეთავდი. ამიტომ ეს არის ყურადღება პრინციპში და შესაბამისად ეს არ არის უხეშობა და შეიძლება ჩაითვალოს თბილ განწყობად, რომ შეიძლება შენს კლიენტს კითხო, მიესალმო და ასე ვთქვათ, დაინტერესდა რა შეუკვეთავს ის. შემიძლია მოუძებნო. უზრდელს შევაბრუნებ, ის არის ზრდილობიანი, კი ის მომესალმა და კითხა რა შეუკვეთავდი. უკვე რამდენად ეს უხეში ტონით იყო და როგორი იყო, ეს არის უკვე ჩვენი ისტორიები, ჩვენი შეხედულებები, რას ვფიქრობ ჩვენ და რისი გვჯერა, რაც ხშირ შემთხვევაში მართალი არ არის, ეს არის უბრალოდ ჩვენი ინტერპრეტაციები, ჩვენი სუბიექტური აღქმა. ამიტომ ჩემი ფიქრების გარეშე, თუმე ჩემი ფიქრების არ მჯერა იმ მომენტში, ხედავ უბრალოდ ჩვეულებრივ მოსალმებას, ჩვეულებრივ შეკითხვას, რომ რას შეუკვეთავთ, ასე ვთქვათ. დანარჩენი უკვე ჩემი ისტორიები არის, ასე ვთქვათ, რომ ეს რას ნიშნავს, ეს ხმის ტონი, ან ეს გამოხედვა და ასე შემდეგ. ეს არის ჩვენი სუბიექტური აღქმები, რაც გვაბნევს ხოლმე ხშირ შემთხვევაში. შემდეგ არის ის კლიენტებთან მომსახურება. მან იცის კლიენტებთან მომსახურება, რადგან
რადგანაც მის მომესალმა და მკითხა რა შეუკვეთავდი. ესე იგი, ის ანუ რო ვაბრუნებთ, რომ ის არის ამპარტავანი, ამას შევაბრუნებდი, რომ ის არის თავმდაბალი. ეს რთულია რომ მოძებნო, მაგრამ შევეცდები რომ მაინც მოძებნო. ამ სიტუაციაში რატომ არის მართალი რომ ის არის თავმდაბალი? ის არის თავმდაბალი. პრინციპში აქაც ის არგუმენტი შემიძლია ვთქვა, რომ ანუ ამპარტავნება რეალურად არაფერში არ გამოუმჟღავნებია, მხოლოდ მკითხა, მომესალმა და მკითხა რა შეუკვეთავდი და რამდენად შეიძლება ეს იყოს გადიოდეს თავმდაბლობაში, არ ვიცი, მაგრამ ის არ არის ამპარტავანი, უფრო მეტად ესე შევაბრუნებდი, რომ ის არ არის ამპარტავანი, თუ ამპარტავნება არაფერში არ გამოუმჟღავნებია. და არანაირი არგუმენტი არ შემიძლია მქონდეს თუ შემიგონება არის ცხადი და სუფთა, რეალურად არც არაფერი არ არის ამაში ამპარტავნება, არც მისი გამოხედვა თუ ტონი თუ ეს ყველაფერი ჩვენი სუბიექტური აღქმა არის ხოლმე. ის არ არის გულგრილი, რადგანაც ის დაინტერესდა მომესალმა და მკითხა რა შევკვეთავდი, ამიტომ ის გულგრილი არ არის. ის სასიამოვნო არის, ხო, ანუ რატომ არის, ანუ არასასიამოვნოს პირდაპირ ვაბრუნებ როგორც სასიამოვნო. და რატომ არის მართალი, რომ ის არის სინამდვილეში სასიამოვნო? იმიტომ რომ სასიამოვნო სასიამოვნო ადამიანი აქაც ანუ პრინციპში ყველგან ამ შემთხვევაში ეს არგუმენტები ერთმანეთს გავს და ყველაზე ვრცელდება რომ ის მესალმება და მეკითხება რომ რა შეუკვეთა ამ შემთხვევაში შემიძლია რომ ეს გავიყვანო ანუ პრინციპში ერთი სიუჟეტი იყო ერთი მომენტი იყო და ეს ყველაფერი შებრუნებებში ეს მაგალითები ჯდება ასე ვთქვათ და ის არის მეგობრული ანუ არა მეგობრულს საუბრობ როგორც მეგობრული და ეს მართალი არის მეგობრული არის იმიტომ რომ საკუთარ თავთან მაბრუნებს მაძლევს ასე ვთქვათ კარგ სიტუაციას რაზე შემიძლია რომ ვიმუშაო გავთავისუფლდე საკუთარ თავს უფრო მეტად დავუბრუნდე ამიტომ ის მეგობრული არის ჩვენი სიტუაცია მომცა ჩვენი სიტუაცია რომელსაც თქვენთან ერთად განვიხილავთ თუნდაც Facebook Live-ში ამიტომ ეს საკმაოდ ძალიან კარგი მეგობრულობა არის შემიძლია ესე აღვიქვა რომ კარგი სიტუაცია მომეცა რაზეც შემიძლია რომ თქვენთან ვიმუშაო და თამეთვას ვიმუშაო და სხვა მსგავს სიტუაციებში იგივე სტრესი ან გაღიზიანება ან მიუღებლობა არ განვიცადა. შემდეგ მეექვსე პუნქტი არის ყველაზე საინტერესო ამ სამუშაო ფურცლიდან ვინც გვერდებით შეგიძლიათ ამ მუზეუმს კიდევ ერთხელ დავაკოპირებ. ნახოთ ძველი ჩანაწერები, პრინციპში ხარ მეექვსე დღე არის, მეექვსე ჩანაწერი არის და შეიძლება ვინც ეხლა ესწრებით თავიდან ვერ მიხვდეთ რაზე ვსაუბრობთ ან შებრუნებები ან რას ნიშნავს ეს ყველაფერი შეგიძლიათ რომ გაიცნოთ ამ მუზეუმს და ნახოთ ძველი ჩანაწერები ჩემთან ერთად მეორე დღის ჩანაწერშიც შეავსოთ სამუშაო ფურცელი და ვიმუშაოთ ერთად ასე ვთქვათ ამ ჩანაწერების მიხედვით თქვენ სტრესულ ფიქრებზე. და მეექვსე პუნქტი არის, რა არის ამ სიტუაციაში ისეთი, რაც აღარ გინდა რომ განმეორდეს. ანუ დღეს მეოთხე, მეხუთე, მეექვსე ერთად ვაკეთებ, რადგან ამ შემთხვევაში სამივე არის პატარა, ჩემ შემთხვევაში ეხლა ისე გამოვიდა. და რა არის ამ სიტუაციაში ისეთი, რაც აღარ გინდა განმეორდეს. ამ სიტუაციასთან მიმართებით მე მქონდა დაწერილი, რომ აღარ მინდა უხეშად მომემსახურონ, აღარ მინდა თავი ვიგრძნო, ისე თითქოს ვიღაცასთან ვალში ვარ. ეს იყო, რაც ადრე აღარ მინდოდა, რომ განმეორებულიყო და განმეცადა და ეხლა ამას ვაბრუნებ ისე, რომ მე მზად ვარ, ანუ აღარ მინდას ასე ვთქვათ ვცვლი აი ამ ფრაზით, რომ მე მზად ვარ, რომ უხეშად მომემსახურო და მე მზად ვარ, რომ ვიგრძნო თავი თითქოს ისე ვალში ვარ. თითქოს თავი ვიგრძნო ისე თითქოს ვალში ვარ და რატო შეიძლება იყოს მართალი, რომ მე მზად ვარ. რეალურად მე მზად ვარ უხეშად მომემსახურონ, რადგანაც თუ ეს კიდევ იქნება, მე შემიძლია რომ გამოვიკვლიო ჩემი ფიქრები და ვნახო კიდევ სადჯერა ჩემი ფიქრები, სად არ ვიღებ რეალობას ისეთად როგორიც არის, სად არ ვიღებ ადამიანებს ისეთებად როგორებიც არიან და სად ვარღვევ მე თვითონ ჩემს ჰარმონიას და სად მაქვს ჩემი ასე ვთქვათ ფანტაზიები ან წარმოდგენები როგორი უნდა იყოს რეალობა, როგორ
მომხმარებლები უნდა იყვნენ ადამიანები და სად ვეჯახები რეალობა, სადაც ზოგჯერ ესე არ ხდება ხოლმე, რომ მე თვითონ ვისწავლო კიდევ უფრო მეტად ჰარმონიაში ყოფნა საკუთარ თავთან, რეალობასთან და ძალიან კარგი არის ეს სიტუაციები გვეხმარება, თუ ესეთი ყოველდღიური მარტივი სიტუაციები გვეხმარება, რომ ყოველთვის საკუთარ თავთან ვიყოთ თანხმობაში და არ აქვს მნიშვნელობა რა იქნება, რა მოხდება ჩვენს ირგვლივ, ჩვენ მაინც საკუთარ თავთან კავშირი და ეს ჰარმონია შექმნება არ დავკარგოთ. და როდესაც შევაბრუნებთ, ანუ მზად ვარ ამ ფორმით, შეგვიძლია რომ კიდევ უფრო ასე ვთქვათ, დამატებით მეორე შებრუნებაც არის ეს კიდევ უფრო მეტად ძლიერი, ასე ვთქვათ, რომ მე მოუთმელად ველოდები, რომ უხეშად მომემსახურონ და მე მოუთმელად ველოდები, რომ თავი ვიბრძნო ისე თითქოს ვალში ვარ და რა საინტერესოა ხო, რაზეც ადრე ფიქრობთ, რომ აღარ მინდა გამეორდეს, მაგალითად აღარ მინდა გული მატკინონ, მე მოუთმელად ველოდები, რომ გული მატკინონ, ან აღარ მინდა რომ უყურადღებოდ მომექცნენ, მე მოუთმელად ველოდები, რომ უყურადღებოდ მომექცნენ, ან აღარ მინდა დაუშვათ აღარ მინდა არ მომისმინონ, მე მოუთმელად ველოდები არ მომისმინონ და მოსაუბრე რომელიც გვაწყვეტინებს, სამხელო თავისუფლება არ, რასაც აღარ გინდოდა, იმას შეგიძლია მოუთმელად დაელოდოთ და სანამ ჩვენ არ ველოდებით მოუთმელად ისეთ სტრესულ სიტუაციებს, რომელსაც დღეს გავურბივართ, ჩვენ თავისუფლები არ ვართ და როდესაც შეგვიძლია რომ მოუთმელადაც კი დაველოდოთ, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ სრულიად თავისუფალი ვართ იმ სიტუაციიდან და იმ სიტუაციას სხვა ადამიანებს აღარ შეუძლიათ ჩვენი ემოციები და თავად ჩვენ გვაკონტროლონ და ეს ძალიან კარგია რომ ყოველთვის შეგვიძლია გამოიკვლიოთ ის ფიქრები, რის გამოც ჩვენ აღარ გვინდა რომ განმეორდეს ისე თუ ის სიტუაცია და ძალიან მშვიდად მოუთმელად დაველოდოთ იმ სტრესულ მტკივნეულ სიტუაციებსაც კი, რასაც ადრე გავურბოდით, გვეშინოდა და ყველანაირად ეს თავს ვარიდებდით ხოლმე. ჩემ შემთხვევაში მოუთმელად ველოდები ხაშად მომემსახურო, რადგან ძალიან მაინტერესებს ჩემი რეაქცია, ანუ ეს ფიქრები, როდესაც გამოვიკვლიე ამ Facebook live სერიების განმავლობაში ძალიან მაინტერესებს როგორი იქნება, ასე ვთქვათ, რა რეაქცია მექნება, თუ რაიმე სტრესული ფიქრი გაჩნდება ჩემში, ან თუ მიუღებლობა რაღაცნაირი ან გაღიზიანება, ძალიან კარგი ეს ტესტი იქნება, ასე ვთქვათ. რაც მაჩვენებს ამდენად თავისუფალი ვარ ასეთი სიტუაციებისგან და ხო ძალიან სახალისო იქნება ეს ყველაფერი. მოუთმელად ველოდები, რომ უხეშად მომემსახურონ, მოუთმელად ველოდები კიდევ რატომ არის მართალი. ხო, ისევ რომ ჰარმონიაში ვიყო იმასთან, რაც ხდება და არ მქონდეს ფიქრი, ეს არ უნდა ხდებოდეს, ან უფრო დაუშვათ მეგობრულად უნდა ემსახურებოდნენ კლიენტებს და ასე შემდეგ. და ისეთი იყო ეს ყველაფერი, რა ვთქვათ, დავტესტო, მოუთმელადაც კი ველოდები. ხო, ეს იყო ასე ვთქვათ, სამუშაო ფურცლის უკვე ეს ბოლო ნაწილი გავაკეთეთ დღეს, რაც იყო დარჩენილი მოკლე პერიოდში და სხვა ასე ვთქვათ, ნაწილები შეგიძლიათ ნახოთ აი ამ ბმულზე, კიდევ ერთხელ დავწერთ. ვინც ახლა გვერდებით შეგიძლიათ რომ ბმულზე შეხვიდეთ ამ გვერდზე და ნახოთ ყველა ჩანაწერი, 6-ვე ჩანაწერი, რაც აქამდე იყო და ნახოთ ნელ-ნელა როგორ ვიკვლევთ ამ ფიქრებს სხვადასხვა მონაწილეებთან და მსმენელებთან ერთად და თქვენ შეგიძლიათ თქვენი სტრესულ ფიქრზე იმუშაოთ, გამოიკვლიოთ და თუ იგრძნობთ რომ ეს გეხმარება, შეგიძლიათ ჩემს ონლაინ პროგრამაში ჩაერთოთ, სადაც სპეციალური აქცია არის 25 ოქტომბრის ჩათვლით და ამ აქციებს ამ პირობებს ყოფა შეგიძლიათ გაეცნოთ აი ამ გვერდზე, ამასაც დავაკოპირებ. ამასაც შეგიძლიათ მარტივად გაეცნოთ. ხო, მოკლედ აქ შეგიძლიათ ნახოთ, არის ჩვეულებრივი პროგრამა არის, სადაც შედის ანუ ეს პროგრამა გრძელდება 12 კვირის განმავლობაში, შედის 12 მოდული და ჩვენ ვეხებით მშობლებთან ურთიერთობას და ჰარმონიის შეტანას მშობლებთან ურთიერთობაში, დედასთან ურთიერთობაში, მამასთან ურთიერთობაში, მათ პატიებას, მათ მიღებას, ისეთებად როგორებიც არიან, საყვარელ ადამიანთან ჰარმონიულ ურთიერთობაზე გვაქვს მოდული, სადაც ჩვენ თავისუფლდებით ძველი გულის ტკივილის განწყენებისგან ძველი ურთიერთობებისგან ან ამჟამინდელ ურთიერთობაში შეგვაქვს ცვლილებები, აი მაგალითად ჩემი ერთ-ერთი მონაწილე არის ჩემი პროგრამის და დღეს ამბობდა რომ ანუ სანამ პროგრამაში შემოგვიერთდებოდა, მას მეუღლესთან ჰქონდა რაღაცნაირი კონფლიქტი იმაზე, რომ განცდა ჰქონდა, რომ ის მეუღლე არ იყო ყურადღებიანი, არ იყო თბილი და მუდმივად ითხოვდა ამ სითბოს, სიყვარულს, ამის ხშირად გამოხატვას და ბრაზდებოდა თუ ის მეუღლე მას ხშირად დღის განმავლობაში არ ურეკავდა, არ კითხულობდა და ეს იყო მისთვის ძალიან სტრესული და როდესაც
მან იმუშავა ამ ფიქრებზე, ჩვენ ტელეკლასზე ვიმუშავეთ ერთად. დღეს მეუბნებოდა, რომ სრულიად სხვა ურთიერთობა აქვს თავის მეუღლესთან, ძალიან თავისუფალი, ძალიან თბილი და ამბობს, რომ მწვენია, რომ ადრე ესეთი ფიქრები მქონდა, მწვენია, რომ ადრე ვითხოვდი დავუშვათ ამ ყურადღებას, ამ სიყვარულს, ეს ყოველთვის მქონდა და უბრალოდ სანამ ამ ფიქრების გჯერ ამას ვერ ვამჩნევთ ხოლმე და ის იყო გაოცებული, უბრალოდ რამდენად დადებითად შეიცვალა მათი ურთიერთობა და დღეს გაგვიზიარა და ძალიან გამიხარდა, რომ ესეთ მოკლე პერიოდში, ასე ვთქვათ, 5 კვირაში უკვე ესეთი შედეგი აქვს მას და მისი პირადი ცხოვრება, მისი ურთიერთობა მეუღლესთან კიდევ უფრო ჰარმონიული გახდა და კიდევ უფრო მეტი სიყვარულით სავსე. ძალიან მაგარია, რომ ვითხოვთ ამ სიყვარულს, ამ მოწონებას, ამ ყურადღებას, ამ სითბოს. ჩვენ რაღაცნაირად დამოკიდებულები ვართ მათზე, რომ ისინი თუ არიან თბილები, ყურადღებიანები, ჩვენ ვხდებით თბილები და ყურადღებიანები. თუ ის მათგან არ ვიღებთ, თითქოს ჩვენ აღარ კეტავთ აი ამ ნაკადს და აღარ გამოვხატავთ იმ დოზით, რა დოზითაც გვინდა, იმიტომ რომ შეიძლება იმ დოზით ჩვენ ვერ ვიღებდეთ და ამ შემთხვევაში საკუთარ სიყვარულსაც ვახშობთ და არ გამოვხატავთ, მაგრამ როდესაც ვაცნობიერებთ, რომ ჩვენი საქმე არის ეს გამოვხატოთ და მათი საქმე არის ისინი გამოვხატავენ თუ არა და მათ ასე ვთქვათ, მათთან ჰარმონიაში ვართ ისეთებად, როგორებიც არიან, ან მათ ვიღებთ და მათ საქმეში აღარ გადავდივართ, ჩვენ გვჩება ძალიან დიდი სივრცე, რომ ჩვენ თავად ვიყოთ ისეთი თბილები, როგორებიც გვინდა რომ ვიყოთ და გავაცნობიეროთ, რომ ეს პირველ რიგში ჩვენთვის არის ძალიან დიდი სიამოვნება, ძალიან დიდი თავისუფლება, რომ რაც გვინდა ის გამოვხატოთ და თავი ვიგრძნოთ ძალიან თავისუფლად და ძალიან კარგად. ეს ყოველთვის შესაძლებელი არის, თუ ჩვენ პასუხისმგებლობას ვიღებთ ჩვენს ასე ვთქვათ, ცხოვრებაზე, ჩვენს ურთიერთობებზე, ჩვენს წილ პასუხისმგებლობას, რა თქმა უნდა, და შესაძლებელი არის, რომ ეს ყველაფერი დავარეგულიროთ თუ საკუთარ თავზე ვმუშაობთ. გარდა ამისა, არის მოდული მეგობრებთან ურთიერთობაზე, არის მოდული სხეულთან ჰარმონიულ ურთიერთობაზე, ჩვენი სხეულის მიღებაზე, სიყვარულზე. ხვალიდან ვიწყებთ შემდეგ მოდულს, რომელიც არის ფულთან ჰარმონიულ ურთიერთობაზე, როგორ გავთავისუფლდეთ იმ სტრესული, არასწორი ასე ვთქვათ, სტერეოტიპებისგან, ფიქრებისგან, წუნებულებებისგან, რაც ფულთან დაკავშირებით გვაქვს და რაც იმ დიდ ნაკადს და ასე ვთქვათ, ფართე ნაკადს ახშობს და კეტავს, საიდანაც ჩვენ ცხოვრებაში შემოდის ფული და ჩვენ ვიმუშავებთ ზუსტად ამ ფიქრებზე ხვალიდან ჩემს ჯგუფში და თქვენ შეგიძლიათ მეორე ნაკადში შემოგვიერთდეთ, თუ მსგავსი პრობლემები გაქვთ, სიღრმისეულად გამოიკვლიოთ ეს ფიქრები და ამ ნაკადის მიმართ უფრო მეტად გაიხსნათ. გვაქვს ასევე მოდული თვითკრიტიკულ აზრებთან დაკავშირებით, თვითკრიტიკული აზრებით გვაქვს ხოლმე საკუთარი თავის მიმართ, სხვა ადამიანების მიმართ, ამისგან გათავისუფლებაზე, საკუთარი თავის მიღებაზე, სიყვარულზე, შიშებისგან გათავისუფლებაზე, სტრესული სიტუაციებისგან გათავისუფლებაზე, მოკლედ საკმაოდ ვრცელი და ესეთი საინტერესო მოდულებია კიდევ ერთხელ დავაკოპირებ ამ გვერდს, რომ ვინც ახლა ხართ ადვილად გადახვიდეთ და ნახოთ. და მოკლედ შეგიძლიათ რომ გაეცნოთ ამ პროგრამას არაჩვეულებრივი შესაძლებლობა არის საქართველოში ქართულ ენაზე და მე მიხარია რომ ეს შესაძლებლობა დღეს გაქვთ თქვენ ქართველებს შეგიძლიათ ჩაერთოთ არის ორი პაკეტი სტანდარტული და VIP პაკეტი აირჩიეთ რომელიც თქვენთვის უფრო მოსახერხებელი არის და 25 ოქტომბრამდე როგორც კი სპეციალური აქცია მოქმედებს თქვენთან დაკავშირებით და შეგიძლიათ ისარგებლოთ და თქვენთვის უფრო კიდევ უფრო ხელსაყრელი პირობებით შემოგვიერთეთ. გარდა ამისა კიდევ მინდა გითხრათ, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი სიხარულით გახაროთ, რომ არის კიდევ ძალიან კარგი აქცია ინდივიდუალურ სესიებთან დაკავშირებით. ეს არის, ეს აქცია მქონდა საფხულშიც, ივლისში და ამ აქციამ ძალიან, ასე ვთქვათ, წარმატებით იმუშავა, იმოქმედა ჩემს კლიენტებთან, ვინც შეუკვეთეს, ასე ვთქვათ, სესიები ამ აქციის ფარგლებში. ესეთი ძალიან სიღრმისეული მუშაობა გამომივიდა, მათთვის ძალიან ტრანსფორმაციული და დღემდე ისინი ამატებენ ამ სესიებს, რადგანაც ძალიან, ასე ვთქვათ, ღირებული და შედეგიანი აღმოჩნდა და მე გამიჩნდა სურვილი, რომ ეს კიდევ უფრო მეტი ადამიანისთვის იყოს ხელმისაწვდომი და ეს აქცია კიდევ არის, სადაც 2 საათიან სესიას უკვეთავთ 1 საათის ფასად. ჩემთან 1 საათიანი სესია ღირს $75, 2 საათიანი სესია ღირს $150 და 25 ოქტომბრამდე შეგიძლიათ, რომ 2 საათიანი სესია, $150 ღირებულების სესია შეუკვეთავთ 1 საათის ფასად $75 და ჩვენ ძალიან ღრმად ვიმუშავთ თქვენს სტრესულ სიტუაციაზე, რომელიც ამ მომენტისთვის გაღელვებთ და შეიძლება ვცდილობთ თქვენით გაუმკლავდეთ, ძალიან კარგია, რომ საკუთარ თავს
სკოლაში ამის ძალას პოულობ და ჩვენ ვუმკლავდებით, მაგრამ კიდევ უფრო კარგი არის, როდესაც ამას პროფესიონალთან ერთად ვაკეთებ, სიღრმისეულად ვიკვლევთ, ღრმად ჩავდივართ და ვამჩნევთ იმას, რასაც აქამდე ვერ ვამჩნევთ და შეიძლება მარტო ვერ შევამჩნიოთ და ასე თქვა ძალიან დიდი ძალა, ენერგია იღვიძებს ჩვენში და სრულად იცვლება იმ სიტუაციასთან ურთიერთობა და შეგიძლიათ რომ თქვენს ისარგებლოთ მსგავს სერვისით საკუთარ თავს ესეც უქარი გაუკეთოთ, სიმშვიდე, სიყვარული, უფრო მეტი ჰარმონია თქვენ ცხოვრებაში შემოიტანოთ და მე ძალიან დიდი სიამოვნებით აგეხმარებით ამაში ჩემი მხრიდან, ჩემი სესიებით, ჩემ გამოცდილებას გაგიზიარებთ და რა ვიცი, ძალიან დიდი სიამოვნებით ვიმუშაობ თქვენთან. ძალიან სასიამოვნო არის ჩემთვის და სასიხარულო რა ჩემი მეტი ადამიანისთვის ვიყო სასარგებლო და თქვენთვისაც ვიყო სასარგებლო. ამიტომ აი ეს სესიებზე შემიძლია კიდევ უფრო მეტი შემოგთავაზოთ და არ ვიცი, საოცარი პროცესი არის, საოცრად შემოქმედებითი პროცესი არის. ეს აი როგორ გითხრათ, ეს სესიები ძალიან საინტერესო მთელი აი არც ვიცი როგორ აღწერო აი იმდენად აი ხარ აქ და ამჟამად ამ მომენტში და რეალურად მუშაობთ პრობლემაზე და ის სტრესული მტკივნეული პრობლემა შეიძლება ისე რაღაცნაირად რბილად, ფაქიზად ვაქციოთ აი არ ვიცი ძალიან დავაპატარაოთ ისე რომ რაც ადრე თქვენში ტკივილს, ტირილს აი არ ვიცი საშინელ სტრესს იწვევდა შეიძლება ეს გავხადოთ რაღაცნაირად ძალიან უმნიშვნელო, ძალიან აი არ ვიცი, სასაცილოც კი, ხშირად სამუშაოს ეძახიან სიცილში გადაზრდილ ტირილს, რადგანაც სესიამდე შეიძლება ვტიროდეთ, ძალიან ცუდად ვგრძნობდეთ თავს და სესიის შემდეგ ვეცინება ხოლმე ამ სიტუაციაზე. დიდი მადლობა თამარა და შეიძლება გაგვეცინოს კიდევაც, აი დღეს მქონდა ესეთი სიტუაციები, ძალიან საინტერესო იყო, დღეს ესეთი კარგი შეხვედრა იყო. აი არ ვიცი, სასიამოვნო დაღლილი ვარ, მაგრამ კიდე მინდა ეს ყველაფერი გავაზიარო, კიდე მინდა თქვათ ამ საკითხებზე საუბარი, თქვენთან საუბარი, ჩემს მენეჯერთან, ჩემს კლიენტებთან საუბარი, რადგანაც უდიდესი ამონება არის ეს ჩემთვის და დღეს იმდენად ღრმა, ესე ვთქვათ, მუშაობა გამოგვივიდა ჯგუფში, ან ჩემი ვინც ახლა გვერდებით, ჩემი ონლაინ პროგრამის მონაწილეებს შევხვდი, პირველი თვის შეჯამება გქონდა და აი ძირითადად ყველა სიტუაცია იყო ძალიან სტრესული, რაც მათ აირჩიეს, მე ვთხოვე რომ აირჩიეთ ეს სიტუაცია, რაც ჩემთან ერთად მუშაობას ისურვებდნენ და ეს იყო ძალიან ბევრი ცრემლები, რაღაცნაირი, ასე ვთქვათ, გულის ტკივილი, მაგრამ მუშაობის დასასრულს იყო ძალიან დიდი იმედი, ძალიან დიდი სიცხადე, ძალიან დიდი კავშირი საკუთარ თავთან, ძალიან დიდი ძალის პოვნა საკუთარ თავში, რომ რასაც სხვებში ვითხოვთ, ეს სინამდვილეში ჩემში არის, რასაც სხვებისგან ვითხოვთ, მაგალითად, რომ სხვებს უყვარდეთ, სხვები იყვნენ თბილები, სხვებს ჩვენი სჯეროდეთ, სხვებს ჩვენი იმედი ქონდეთ, სინამდვილეში ეს ყველაფერი საკუთარ თავს როგორ მივცეთ, როგორ ავიღოთ პასუხისგებლობა ჩვენს თავს, როგორ გავიზარდოთ შიგნიდან, გავხდეთ უფრო მეტად დამოუკიდებლები, გავხდეთ საკუთარი თავის საყრდენი. ჩვენ ხშირად სხვა ადამიანებისგან ვითხოვთ, რომ ისინი გავხდნენ ჩვენი საყრდენი, ჩვენი მხარდამჭერები, რომ მათ სჯეროდეთ ჩვენ იმისთვის, რომ ჩვენს დავიჯეროთ საკუთარი თავის, რომ ჩვენს დავუჭიროთ საკუთარ თავს მხარი და რაღაცნაირად გვეშინია ხოლმე, რომ მარტოები დავრჩეთ და ეს საყრდენი გამოგვეცალოს, მაგრამ ამ ხო ბედნიერებაა, როდესაც ამ საყრდენს საკუთარ თავში პოულობ და შენ შეგიძლია იყოს საკუთარი თავის საყრდენი და ეს გარეთ არ ვეძებოთ. უბრალოდ გარედან მიღებული უკავშირი მხარდაჭერა იყოს სასიამოვნო ბონუსი დამატებითი, მაგრამ არა ის ფუნდამენტი, რასაც რისი მიცემაც საკუთარი თავისთვის შეგვიძლია ჩვენ და ეს იყო საოცრად გახსნილი, გულითადი, ძალიან გულწრფელი, გულახდილი მუშაობა ჩემი პროგრამის მონაწილეებთან და აი ჩვენ ასე ვთქვათ, აი ზუსტად ეს იყო, რომ სიცილში გადაზრდილი ტირილი, სადაც ასე ვთქვათ, მუშაობამდე გრძნობ, რომ ეს სიტუაცია გამოუვალი არის, მტკივნეული არის, არ იცი რა გააკეთო და მუშაობის შემდეგ უბრალოდ ხარ თავისუფალი, საკუთარ თავთან საოცარი სიახლოვე გაქვს, საოცარი ერთიანობის შეგრძნება გაქვს საკუთარ თავთან, სხვა ადამიანებთან და ხარ უბრალოდ ბედნიერი, რომ შენ თვითონ ყავს საკუთარი თავი, ესეთი მაგარი და ძალიან საინტერესო მომენტი იყო, ერთი გაგიზიარებთ, ანონიმურობას დავიცავ, რა თქმა უნდა და აქედან გამომდინარე გაგიზიარებთ, როდესაც მუშაობდით, ჩემ ერთ-ერთმა მონაწილემ თქვა, რომ რაღაცნაირად ფიზიკურად კანკალი დაეწყო და ვკითხეს რაღაც
ამოწმებოცა რომ რას ნიშნავდა მისთვის ეს კანკალი, რას ეუბნებოდა სხეული, როდესაც ის კანკალებდა და მან თქვა რომ ჩემი სხეული მეუბნება რომ სად იყავი აქამდე, ჩემი თავი მეუბნება რომ რატო აქამდე არ მისმენდიო და ზუსტად აი ეს განცდა რომ ჩვენი თავი რო გვეუბნება რომ სად იყავი აქამდე, რომ სხვებში ეძებდი, იმაში ეძებდი, ამაში ეძებდი ხსნას, იმ სიტუაციაში ეძებდი, ამ ადამიანში ეძებდი და სად იყავი, მე ხო შენ გეჩურჩულებოდ, მე ხო შენ გეძახდი რომ დაუბრუნდი საკუთარ თავს, დამიბრუნდი, მომისმინე და აი ზუსტად ეს განცდა რომ ჩვენი თავის უგეუბნება რომ მოусმინოთ მას, მაგრამ არ გვაქვს ხოლმე დრო რომ მოусმინოთ, უგარეთ ვიყურებით და ამ შემთხვევაში გვეძლევა საშუალება რომ ჩვენ თავს მოусმინოთ, რაღაცნაირი საოცარი სულიერი კავშირი დავამყაროთ საკუთარ თავს აქედან გამომდინარე სხვა ადამიანებთან და მე ძალიან მიხარია რომ ეს სესიები ამის საშუალებას იძლევა რომ ძალიან სიღრმისეულ, ძალიან მტკივნეულ პრობლემებზე ძალიან მარტივად, ძალიან სუბუქად, ძალიან ფაქიზად ვიმუშაოთ და ის სიტუაციები რაც თქვენთვის ძალიან მტკივნეული არის და გამოუვალი არის და გეჩვენებათ რომ აქ არ არის ხსნა სესიის შემდეგ იგრძნო ძალიან დიდი სიმშვიდე, ძალიან დიდი ჰარმონიის შეგრძნება, რომ ყველაფერი კარგად ყოფილა და აქამდე სად ვიყავი, აქამდე სად იყო ეს სესიები, აქამდე რატომ არ ვიყენებდი, აქამდე რატო არ ვაკეთებდი, აი ესეთი განცდა შეიძლება გაგიჩნდეთ, ძალიან მაგარი არის და ნამდვილად გისურვებდით, რომ თქვენს გამოგეცადათ ეს ყველაფერი და ძალიან მიხარია, რომ ეს არის ხელმისაწვდომი და განსაკუთრებით კიდევ უფრო ხელმისაწვდომი აი ამ აქციის ფარგლებში, სადაც თქვენ შეგიძლიათ, რომ 25 ოქტომბრამდე შეუკვეთოთ 2 საათიანი სესია 1 საათის ფასად და $150 მაგივრად გადაიხადოთ $75. შეიძლება იფიქროთ, რომ ძალიან ძვირი ან $75 ან $150 და იფიქროთ, რომ რანაირი ფასები არის, რატომ ესეთი ძვირი და ასე შემდეგ, მაგრამ სინამდვილეში არ არის ძვირი. ეს არის ძალიან ღირსეული რაოდენობა ინვესტიცია საკუთარ ბედნიერებაში, საკუთარ სიმშვიდეში და ჩვენ ვიმსახურებთ, რომ საკუთარ თავს ეს ბედნიერება მივანიჭოთ და ამაში უნდა ჩავდოთ კიდევაც შესაბამისი ასე ვთქვათ რესურსები და თავად დავაფასოთ ჩვენ ის შედეგები, რასაც აქედან ვიღებთ და რეალურად ეს შეუფასებელი არის მაგალითად ჩემთვის ყოველთვის შეუფასებელი არის და ერთადერთი ალბათ რაზეც შეიძლება ეკონომია არ გავაკეთო, ეს არის ჩემი პიროვნული ზრდა, განვითარება, ჩემი ტრენინგები, ჩემი სესიები, ჩემი სწავლა და ყოველთვის ეს ასმაგად გვიბრუნდება ხოლმე და არ ვიცი, ალბათ არასდროს არ უნდა დავზოგოთ და ამაში თანხა და არასდროს არ უნდა გავაკეთოთ ეკონომია, რადგანაც სხვა შემთხვევაში როგორ გითხრათ, უდიდეს დროს ვიხთით, უდიდეს ენერგიას ვიხთით, ასე ვთქვა, ძალიან დიდი წვალებად გვიჯდება, როდესაც ერთ წრეზე ვტრიალებს და ძალიან მტკივნეული არის ჩვენი ცხოვრება, არის იგივენაირი ხსნა, იმედი არ გვაქვს, შეიძლება დაბნეული გონები, დაბნეული გადაწყვეტილებები მივიღოთ, აი ამ ბოლო დროს კიდე განსაკუთრებულად მივხვდი, რამდენად მნიშვნელოვანი არის, რომ გქონდეს ცხადი გონება, სუფთა გონება, როდესაც გონება არის მშვიდი, სუფთა და ცხადი, ყოველთვის ხედავს მშვიდ და ცხად გზას. სხვა შემთხვევაში, როდესაც გონება დაბნეულია, ჩვენი ქმედებები დაბნეულია, ჩვენი სიტყვები დაბნეული არის, ჩვენი მოქმედებები დაბნეული არის, ჩვენი გადაწყვეტილებები დაბნეული არის და რაღაცნაირი არის, აი არც ვიცით როგორ მოქმედოთ, არც ვიცით რას ვაკეთებთ, რატომ ვაკეთებთ, და გვმართავს ძალიან ბევრი ფიქრი და ვიღებთ ხოლმე ესეთ დაბნეულ შედეგებს, ასე ვთქვათ და კიდევ უფრო მეტად ამ პროცესში ვიკარგებით, მაგრამ როდესაც ჩვენი გონება მშვიდდება, იწმინდება, ამ შემთხვევაში საოცარი შედეგები გვაქვს და საოცარი სიმშვიდე, რადგანაც ზედმეტი ფიქრებისგან ვართ თავისუფლები, ზედმეტი წარმოდგენებისგან, სტრესული წარმოდგენებისგან ვართ თავისუფლები და უკვე ვიცით რა ვიმოქმედოთ, უკვე ვიცით რა გავაკეთოთ, როგორ ვიმოქმედოთ უბრალოდ რა გავაკეთოთ და ყველაფერი გამოგვდის და იმ მთელი სამყაროს გადაშლილ სივრცეს ემსგავსება, სადაც უბრალოდ მივდივართ და ვაკეთებ ყოველგვარი ფიქრების გარეშე, რომ ეს არ გამომივა, ან ამას არ უნდა ვაკეთებდე. იქნება ესეთი ფიქრები, უბრალოდ მივდივართ, ვაკეთებ და ვართ პროცესში და ყოველ ჯერზე კიდევ უფრო ადვილად გამოგვდის, როდესაც ჩვენს თავზე ვმუშაობთ. მე არ ვიცი, ძალიან ძნელი ალბათ ცხოვრება, როდესაც ჩვენს თავზე არ ვმუშაობთ და არ ვიღებთ პასუხისმგებლობას. მიცხოვრია ესე წლების წინ, სანამ დავიწყებდი ჩემ თავზე მუშაობას და ძალიან ესეთი უიმედო იყო ესეთი ცხოვრება, სადაც გარედან ელოდები ხსნას, რომ სხვები უნდა შეიცვალონ, სხვები უნდა გაუმჯობესდნენ და შემდეგ შენც შეიძლება იყო ბედნიერი ან სხვა დაგეხმაროს
მიღებას და გარეთ ელი ამ ხსნას და ან ეს ხსნა გაამართლებს, ან არ გაამართლებს და ისეთი მომენტი არის, თითქოს საკუთარ თავს სხვების ამარავტოვებთ და არ ვუფრთხილდებით, მაგრამ როგორც კი ვიღებთ პასუხისგებლობას ჩვენს თავზე და ჩვენს ცხოვრებაზე, უდიდესი ძალა იღვიძებს ჩვენში და ჩვენი ცხოვრებაც ძალიან ესეთი შვიდი, ჰარმონიული და თავისუფალი ბედნიერი ხდება. ძალიან დიდი მადლობა გულებისთვის. ძალიან მიხარია ხოლმე ბევრი გულები რომ ამოდის. დიდი მადლობა გულებისთვის და სითბოსთვის და ჩვენ ნამდვილად ვიმსახურებთ, რომ ეს საკუთარ თავს მივცეთ და არასდროს არ არის ზედმეტი ამაში, რომ თანხა გადავიხადოთ და ალბათ ეკონომია არც არასდროს არ უნდა გავაკეთოთ, თუ ნამდვილად გვინდა რომ ვიყოთ ბედნიერები და თუ ჯერა რომ ჩვენ ამას ვიმსახურებთ და ჩვენ ყველანი ვიმსახურებთ ბედნიერ ცხოვრებას. და მე მჯერა რომ ვისაც ეს სესიები სჭირდება, ვისაც ეს შედეგები სჭირდება, ასე ვთქვათ, ის ამისგან მიიღებს სარგებელს და მე ძალიან დიდი სიამოვნებით გთავაზობთ და ძალიან მიხარია რომ შემიძლია თქვენთვისაც ვიყოს არის სასარგებლო და ეს გულიქადი საოცრად ღრმა პროცესი შემოგთავაზოთ საკუთარ თავთან დაბრუნების, საკუთარ თავთან ძალიან თბილი და ღრმა ურთიერთობის და მოკლედ შეგიძლიათ ეს ასე ვთქვათ ისარგებლოთ 25 ოქტომბრამდე დამიკავშირდებით შევათანხმებთ დროს და ასე ვთქვათ დავიწყოთ მუშაობას თქვენი ბედნიერი, მშვიდი, თავისუფალი, ლაღი ცხოვრებისთვის. ახლა კი დაგემშვიდობებით, ძალიან დიდი სიყვარულით. ვიმედოვნებ, რომ საინტერესო და სასარგებლო იყო დღევანდელი ჩართვა. შეგიძლიათ კომენტარებში დამიწეროთ, რა გააცნობიერეთ, ან რა იყო თქვენთვის სასარგებლო. გამიხარდება ესეთი კომენტარების წაკითხვა. და დაგემშვიდობებით შემდეგ ჩართვამდე ჩვენს 7 დღე Facebook Live სერიას აქვს მე-7 ასე ვთქვათ live ჩართვაც და სადაც ჩაგერთვებით ან ხვალ ან ზეგს უბრალოდ არ ვიცი წინასწარ დავწერ ჩემს გვერდზე და მოკლედ შემდეგ შეხვედრაზე შეგხვდებით შეგიძლიათ გაუზიაროთ თქვენს მეგობრებს ეს ჩართვა თუ თვლით რომ ეს თქვენთვის იყო სასარგებლო საინტერესო და მათთვისაც იქნება ეს სასარგებლო და საინტერესო ჩემი დიდი სურვილი არის რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანამდე მიაღწიოს ამ ხედვამ, ამ გზამ, მეტ ქართველამდე. ძალიან მინდა რომ საქართველოს უფრო მეტი ბედნიერი ადამიანი იყოს, რომელსაც თვალები ბედნიერებისგან უფრწყინავს და ეს მდგომარეობა, როდესაც ჩვენი თვალები წინავს ბედნიერებისგან, ჩვენ ბუნებრივი მდგომარეობა არის. ეს ზოგჯერ ისე ხდება, რომ ჩვენი თვალები ქრება ხოლმე, აღარ წინავს და ნაკლისნაირად ძალიან სამწუხარო არის ხოლმე, რადგან ჩვენ ნამდვილი ბუნებრივი მდგომარეობა არის, რომ ჩვენმა თვალებმა იფრწყინონ ბრტყუიალონ იკაშკაშონ და მე ძალიან დიდი სიამოვნებით დაგეხმარებით ამაში რომ თქვენმა თვალებმა კვლავ იფრწყინოს, კვლავ ინათოს ბედნიერებისგან, სიხარულისგან და მჯერა რომ თქვენ ამას იმსახურებთ. დაგემშვიდობებით, მიყვარხართ, კოცნით და მოკლედ ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ და მშვიდობიან, სასიამოვნო საღამოს და ღამეს გისურვებთ. ნახვამდის. Пока.